ფერების დაქვეითება, ფერების სახმის დაქვეითება თავის თავად ამ ხელოვნების დაქვეითებასთან ერთად. მაყურებელი აზუსტებს მხედველობა დღისითო თუ ღამით? უფრო მეტად დღისით, მაგამდე მივალეხლავენ, ეს გახლავთ უფრო მზეზე გამოსვლის დისკომფორტი, ამიტომაც პაციენტებს, რომლებიც მაგათ უარსაცხადებენ რაღაცა ტიპის გამო ოპერაციაზე, ჩვენ დროებით მაყურებელს საშუალებლად უნიშნავთ სათვალეებს. რომ სუსტად სათვალეზე კორექციის დაქვეითებაც, ანუ შეუძლებლობაც მეტნაკლებად არის კატარაქტის ერთ-ერთი დამახასიათებელი ნიშანი. ბევრჯერ ყოფილა პაციენტი მისულა მაგალითად პოლიკლინიკაში, უნდა სათვალე შეეჩვენა, მაგრამ სათვალეები ვერ მოარგეს, ასე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ მას აქვს კატარაქტა. ბურუსი, რომელიც ერთ-ერთი დამახასიათებელი ნიშანია. თითქოს დაბურული აქვს. მაგრამ ის ყველა ზემოთ ჩამოთვლილი ასე ვთქვათ პრობლემა, რაც ჩვენ ვახსენეთ, ეს ყველაფერი შეიძლება დაკავშირებული იყოს სხვა ტიპის ოფთალმოლოგიურ დაავადებებთანაც. ამიტომაც ჩვენ რომ ეს დავეღოთ იმას, რომ ახლა ჩვენ ხავ თქვით, რომ ბურუსი და ფერების ახმის დაქვეითება ეს შეიძლება იყოს კატარაქტა, ესე არ არის. ნუ შეიძლება ეს იყოს კიდევ ერთხელ ეძახით ესეთ ტიპის დაავადება, როგორც არის გლაუკომა. ამიტომაც სასურველია, რომ 50 წლის ასაკის შემდგომ 6 თვეში ერთხელ მაინც, ან 1 წელიწადში ერთხელ მინიმუმ თვალის წნევა მაინც გადააკონტროლირო. თუ არა, მაგალითად სრული ოფთალმოლოგიური კონსულტაცია ოფთალმოლოგთან კლინიკაში.